გასულ უქმეებზე გაიგებთ ალბათ, რომ თავად პრემიერ ღარიბაშვილის ინიციატივით საქართველოსში ახალი წლის დღეები დაიწყო, რომელიც ქვეყნის 63 ქალაქში 13 იანვრის შატვით გაგრძელდება უკაცრავად. მთავრობის პრესამსახურის ინფორმაციით, ყველა მუნიციპალიტეტში მოეწყო საშობაო ბაზრობები, გამოფინა გაყიდვები, საბავშვო გასართობის სივრცეები და წელს პირველად ღონისძიებები გაიმართება დაბა ბაკურიაშიც. ვიდრე პრემიერის ინიციატივით ახალი წლის დადგომას ვიზეიმებდეთ, იქამდე მოდი ერთად გათავალოთ თვალი, რომელ ქალაქებში რა ტიპის ღონისძიებებია დაგეგმილი. დავიწყოთ დედაქალაქით, სადაც საახალწლო განწყობის შესაქმნელად, ალბათ თბილისის მერიის გადაწყვეტილებით, აქტივობები 23 დეკემბრიდან დაიწყო და 22 დღის განმავლობაში 13 იანვრამდე გაგრძელდება. ღონისძიებები იმართება ორბელიანის მოედანზე, მშრალ ხიდზე, 9 აპრილისა და 9 მარტის ბაღებში, სადაც სპეციალურად მოწყობილ სივრცეებში ღონისძიებები ყველა ასაკობრივი კატეგორიისთვის არის დაგეგმილი. წარმოდგენილი იქნება საბავშვო კონცერტები, თეატრალური წარმოდგენები, ზღაპრის გმირები, ჩატარდება მსვლელობები, პერფორმანსები, ბენდებისა და ესტრადის მომღერლების კონცერტები, ელექტრონული ლაივ შოუები და მცხადია სტუმრების განწყობაზე, ვინ თუ არა თოვლის ბაბუა დამხმარე მსახიობებთან ერთად შეეცდება. ლოკაციებზე განთავსებულია საახალწლო თემატური ფოტოზონები, მოცულობითი ინსტალაციები და დეკორაცია მორთულობები, დეკორაციული ნაძვისხეები, თაღები, ხიდის, ქუჩებისა და ფასადების თემატური მორთულობები. მოცულობითი ინსტალაციები, თოვლის ბაბუის სახლი და სახელოსნო, საახალწლო ლაბირინთი, საახალწლო მატარებელი და ასე შემდეგ. დღესასწაულის ფარგლებში გაიმართება გამოფენა, გაყიდვა, საშობაო ბაზარი, გასტრონომიისა და ტკბილეულის ფესტივალი. რაც ეხება მთავარ ღონისძიებას, 31 დეკემბერს დეკორაციულ სცენაზე გალა კონცერტი გაიმართება. კონცერტში 200-მდე მონაწილე მიიღებს მონაწილეობას, მათ შორის სოლო შემსრულებლები, გუნდები, ანსამბლები, ბენდები, წამყვანები და ორკესტრები. ზემოთხსენებულ საახალწლო ღონისძიებები წელს თბილისის ბიუჯეტს, ანუ თითოეულ თბილისელს თითქმის 5 მილიონი ლარი დაგუჭდება, უფრო ზუსტად გამარტივებული შესყიდვისთვის გამოცხადებული თანხის მოცულობა 4.994.200 ლარია. გადავინაცვლოთ ბათუმში, რომელიც წელს ჯერ ნაძვისხისა და შემდეგ ევროპის მოედანზე დადგმული აი ამ დეკორაციის გამო, რომელსაც ახლა კადრში ხედავთ, აქტუალობას არ კარგავს. სოციალურ ქსელში გავრცელებული ამ ფოტოს გამო წარწერა მოგვიანებით ჩამოხსნეს, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ შემსრულებელ კომპანიას უბრალოდ კარგი იუმორის გრძნობა აქვს, სხვანაირად უბრალოდ არ ვიცი, როგორ უნდა მოხერხდეს ამ ასოთა წყობით შობის მოლოცვა. დაუბრუნდეთ ნაძვის ხეც, რომელიც თითქმის 1 მილიონი დაუჭდა ბათუმს, უფრო ზუსტად 968.387 ლარი, რომელიც ბათუმის მერიამ გადაუდებელი აუცილებლობის მოტივის ტენდერის გარეშე შეისყიდა. შესყიდვამდე გამოკითხვაც კი ჩაატარა მერიის Facebook გვერდზე, 4 ესკიზი იყო წარმოდგენილი და გაიმარჯვა აი ამ ნაძვის ხემ, ესკიზაც ახლა ეკრანზე ხედავთ, ეს არის პირველ სურათზე გამოსახული და ევროპის მოედანზე დგას აი ეს ნაძვისხე, რომელიც არ ვიცი რამდენად გავს პირველ ფოტოზე წარმოდგენილ სურათს, რომელსაც ბათუმელებმა ხმა მისცეს, რა შეუკვეთე, რა ჩამოვიდა, ასე ეხმაურებიან თავად ბათუმელები ამ ამბავს და მეტიც ამბობენ, რომ ქობულეთის ნაძვისხე უფრო მოსწონთ, რომელიც ბევრად ნაკლები, სულ 145.750 ლარი დაუჭდა მუნიციპალიტეტს და აგერ ქობულეთის ნაძვისხე, რომელიც მართლაც მშვენივრად გამოიყენებს. დაუბრუნდეთ ისევ ბათუმს და იქ დაგეგმილ ღონისძიებებს, მერიის ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველო ქალაქის გაფორმების მომსახურების შესყიდვაზე ტენდერი 1.993.000 ლარით გამოაცხადა, სამუშაოები მოიცავდა მთავარი ნაძვისხისა და ასევე სხვადასხვა დეკორაციების მონტაჟს, ასევე მათ დემონტაჟს და დასაწყობებას, ასევე ქალაქის 833 სხვადასხვა დეკორაციული კონსტრუქციისა და 16.000-მდე გირლანდიით გაფორმებას. ჯამურა ზღვისპირა ქალაქს საახალწლო ღონისძიებები და ქალაქის მორთვა 4 მილიონ ლარზე მეტი უჭდება. ზემოთხსენებული დეკორაციული მორთვისა და ნაძვისხის გარდა ბათუმის კულტურის ცენტრის მიერ გამოქვეყნებული განრიგის მიხედვით 25 დეკემბერს ნაძვისხის ანთების პარალელურად ევროპის მოედანზე გალა კონცერტიც გაიმართა, სადაც სხვადასხვა შემსრულებლები იღებდნენ მონაწილეობას, მათ შორის იყო ლურჯი ელქანი, პირამიდა, ზვიად ბოლქვაძე ბენდთან ერთად და სხვები. საახალწლო გალა კონცერტი ასევე დაგეგმილია 31 დეკემბერს, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ კახაბერი და ხანუმები. გალა კონცერტზე დაგეგმილია ასევე ცეცხლოვანი შოუ, აკრობატების, ილუზიონისტებისა და ჯამბაზების წარმოდგენები. პარალელურად 25 დეკემბრიდან 7 იანვრის ჩათვლით საგამოფენო სივრცეში მოეწყობა საახალწლო ბაზრობა, ასევე დაგეგმილია ღონისძიება ახალი წელი შენს ეზოში, რომელიც სხვადასხვა ქუჩებზე და დასახლებებში მორთული ავტომობილებით მოძრაობას ითვალისწინებს, ცხადია სანტებთან და ანიმატორებთან ერთად.
ახალი ნაძვის ხით ხდება ახალ 2023 წელს ქუთაისიც, რომელიც 24 დეკემბერს განაცდა კონცერტისა და ფეირვერკების თანხლებით, მისი ღირებულება კი ბათუმთან შედარებით ბევრად ნაკლები 156,000 ლარია და გადაჭარბების გარეშე მშვენივრად გამოიყურება პრინციპში ზუსტად ისე, როგორც თავად ქუთაის შეეფერება. რაც შეეხება ღონისძიებებს, დღეს გალერეა ვარლაში იქნება ქუთაისის მხატვართა საახალწლო გამოფენა, 28 დეკემბერს ოპერის თეატრში საშობაო გალა კონცერტი გაიმართება, 30 დეკემბერს ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის საახალწლო კონცერტს წარმოგიდგენთ მესხიშვილის თეატრში, 29-დან 31 დეკემბრის ჩათვლით ვერიკოს სკვერში ტრადიციული საახალწლო ბაზრობა მოეწყობა. 31 დეკემბერს კი 21 საათზე ცენტრალურ მოედანზე საახალწლო გალა კონცერტი დაიწყება 3-დან 5-იან დრომდე პატარებისათვის საახალწლო წარმოდგენები და სპექტაკლებია დაგეგმილი 7 იანვარს ქალაქის ქუჩებში ტრადიციული საშობაო მსვლელობა ალილო გაიმართება 2023 წლისთვის მისმო ღონისძიებას კი 13 იანვარს ბავშვთა ქორეოგრაფიული ანსამბლი გენის კონცერტი დაასრულებს რომელიც ასევე მესხიშვილის თეატრში ჩატარდება და ბოლოს მინდა რომ პატარა ვიდეო განახოთ, რომელიც ბევრმა თქვენგანმა შესაძლოა სოციალურ ქსელში ნახა კიდევაც, მოქმედება ხდება ზესტაფონში, სადაც აი ასე გრანდიოზულად დაინთო ნაძვის ხე, გისურვებთ რომ ამაზე მეტი იმედგაცრუება არ ქონოდათ 2023 წელს. აი ასე გრანდიოზულად განათდა ზესტაფონის ნაძვის ხე, როგორც კადრში ნახეთ.